ეს მონტენეგროს პირველი ავტომაგისტრალია. Ამ გზაზე 40 ხიდი და 90 გვირაბი ჩინელების დაფინანსებით უნდა აშენდეს. თუმცა პროექტის მშენებლობა შეფერხებებით მიმდინარეობს, კორუფციისა და გარემოს დაცვის კუთხით კი სერიოზული კითხვები ჩნდება. Დაგეგმილი 150 კილომეტრიდან ჯერჯერობით მხოლოდ 40 კილომეტრია დასრულებული. Montenegroში ჩინეთის განაღებული სესხი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული მაგისტრალის შენდება. Ამ სესხის დაბრუნება არ იქნება ადვილი. ჩნდება კითხვა: ხომ არ გაება მონტენეგრო ჩინური ვალის ხაფანგში? Მოდით ეს ერთად გავარკვიოთ. Ეს ამბავი მონტენეგროს ყოფილი პრემიერ-მინისტრისა და ახლანდელი პრეზიდენტის მილო ჯუკანოვიჩის ინიციატივით დაიწყო. Მან იფიქრა, რომ ავტომაგისტრალის აშენება პატარა ბალკანურ ქვეყანაში ვაჭრობას წაახალისებდა. Მაგრამ რადგან გზის მშენებლობისთვის საკმარისი ფული არ ჰქონდა, 2014 წელს ჩინეთისაგან მილიარდი დოლარი ვალა დაიღო. Სხვა ინვესტორებმა პროექტში ჩართვა არ ისურვეს. Მიმდინარე პანდემიამ ტურიზმზე დამოკიდებული ქვეყნის ეკონომიკა ძალიან დააზარალა და ახლა ქვეყანამ აღარ იცის სად იპოვო საჭირო თანხა, რომ დარჩენილი გზის მონაკვეთი დაასრულოს. Ამ მაგისტრალმა სამხრეთით მდებარე ბარის ნავსადგური ჩრდილოეთით სერბეთის საზღვართან უნდა დააკავშიროს. 2020 წლის ბოლოს უნდა დასრულებულიყო, მაგრამ ვერ დასრულდა. Ჩვენ სატვირთოს მძღოლს ბოიანს შევხვდით. Მართალია პოლიტიკოსებმა ათასობით სამუშაო ადგილის შექმნის პირობა დადეს, მაგრამ ბოიანმა ვერაფერი მიიღო, ჩინელებმა თავიანთი მუშახელი ჩამოიყვანეს. Გარდა ამისა, ბოიანის ინფორმაციით, ქვეკონტრაქტორები მეზობელი ქვეყნებიდან უკანონოდ ქირაობენ მუშებს, არც კონტრაქტებს უფორმებენ და არც სოციალურ საკითხებს უგვარებენ. Მერჩინა სესხი ევროპისგან აიღოთ. Ეს, რომ ევროპას გაიკეთებინა, ასე წესების გარეშე არ იმოქმედებდნენ. ესენი კი ისე იქცევიან, როგორც ბაზარში, არავითარი დოკუმენტი, მხოლოდ სიტყვები. Ეს იმიტომ, რომ ჩინელებსა და ხორვატებს ამუშავებდნენ. ევროპა უფრო მეტად გააკონტროლებდა და მშენებლობა უკვე დასრულებულიც იქნებოდა. Თანხის 10% 100 მილიონი ევრო მოპარულია. Ზუსტად ეს თანხა აკლიათ ახლა, რომ პირველი მონაკვეთი დაასრულონ. ამ შენებლობაზე პასუხისმგებელი ჩინეთის სახელმწიფო კომპანიის ჩინეთის გზებისა და ხიდების კორპორაცია CRBC-ა. კომპანიის პროექტების მენეჯერის მოადგილე კომენტარზე უარს ამბობს. Კომპანიის სათავო ოფისისკენ მიმავალ გზაზე შეხვდა გრაფიტი წარწერით: მილო ქურდი ხარ. წარწერა პრეზიდენტ მილო ჯუკანოვიჩს გულისხმობს. Ადგილობრივი ქვეკონტრაქტორები სავარაუდოდ მისი პროტეჟეები არიან. Აშკარაა, რომ მონტენეგროში ბევრს არ მოსწონს, რაც ხდება. Არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელსაც ევროკავშირი უჭერს მხარს, ქვეკონტრაქტორებთან დაკავშირებულ კორუფციულ ბრალდებებს იძიებს. დეიან მილოვაკი იმ გუნდის წარმომადგენელია, რომელიც მაგისტრალის პროექტის საეჭო საკითხებს იკვლევს. ჩინეთის უზარმაზარი სესხიდან 400 მილიონი ევრო ქვეკონტრაქტორებზე დაიხარჯა. Თუ სწორად გავიგე, ქვეკონტრაქტორების შესარჩევი ტენდერი არ ჩატარებულა. Ყველა შეღავათი, რომლებითაც ჩინური სამშენებლო კომპანია სარგებლობს, რომელიც არ იხდის დამატებითი ღირებულების, შრომისა და საბაჟო გადასახადებს, ადგილობრივ ქვეკონტრაქტორებზეც ვრცელდება. კორუფციისა და შეღავათების ბოროტად გამოყენებისთვის ხელსაყრელი გარემოებაა. Ყოვლის მომცველი კორუფცია უკვე ბევრს ამოუვიდა ყელში. Ამ ხახმა გასულ წელს მთავრობა შეცვალა. მონტენეგროს პრემიერ-მინისტრის მოადგილეს გამჭვირვალობისთვის მებრძოლის მყარი რეპუტაცია აქვს. ევროკავშირთან დაახლოების გზა დიდწილად სწორედ გამჭვირვალობაზე გადის. Თუ უშვებთ იმას, რომ მაგისტრალის კონტრაქტებთან დაკავშირებით კორუფციული გარიგებები იყო? ჩვენ შეგვიძლია დოკუმენტები გავხსნათ და მონიტორინგი ვაწარმოოთ. და თუ რამე პრობლემას აღმოვაჩენთ, პროკურატურას გადავწერთ. საინტერესო, ესე იგი გამოძიება დაიწყება? თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ კი. ამ პროექტთან დაკავშირებით ყველაფერი ძალიან გუნდოვანი იყო. ზატკაცილის მხოლოდ ნაწილია აშენებული. ვინ დაასრულებს დარჩენილ მონაკვეთებს? სწორედ ეს გვინდავთ ხოლოდ ბრიუსელს. თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ გზის დარჩენილი ორი მონაკვეთის ასაშენებლად თანხებს ევროპული ინსტიტუტებისგან მივიღებთ. რა ტიპის ცვლილებებია საჭირო ახლა? ჩვენს ქვეყანას კანონის უზენაესობის მეტი დაცვა სჭირდება. ესაა პრობლემა. დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის ორგანიზებულ დანაშაულთან და კორუფციასთან ბრძოლაა.
Arsebobs varaudi, rom chinets toali baris ghrmatsqlovan portze uchiraps miliardi dollaris sesxze khelis moțerit Montenegro randomime utsnaur pirobas dastaxvda magalitad finansuri problemebis shemtkhovashi kveqanam mitsebis natselze uari unda tkvas saarbitro sasamartlo ki chinetchi chinuri kanomdeblobi tsarimarteba Portis didi khnit mitatseba kargad esadageba chinetis erti gza erti sartqelis initsiativas romlebits globalur bazrebze gasasulat infrastrukturis ganvitarebas ithvalisineps Portis khemzghvanelobas ekonomikuri tsinsulis imedi aks da ori terminalis damatebas apirebs Chveni mtavari mizani momavali 10 tslis ganmavobashi is aris rom chveni porti regionuli mnishnelobis gaxdes meti twirti shemovides industria da vajroba ganvitardes da ase shemde industrial trade activities and so on. Chinetis mier martuli gzadgecilis proyektis tsevrebs nepotizmis garda dinare taras datsulis anapirus dabinzurebasats abraleben garemus damtsulta jgupis mtsvane sakhlis tsevri Natasha Kovachevichi am proces sagvirdeba igi tulis rom shedegi zalyan mzimia mshenebobis natchenebi mdinareshi chaedineba da tevzis gamravlebas ushlis khels Dinare taras ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი გავანადგურეთ. Დინარე თევზისთვის სრულიად უვარგისია. Თევზი აქ სულ მცირე 20 წელი აღარ იქნება, ზოგიერთი სახეობა კი საერთოდ გადაშენდება. Chinel menedžerebs Evrokavshiris dziritadi standardebis darmovashis zdeben brals. Montenegros ki akritikeben rom shenebobas shesabamize damkhvedelobas ar uzevda. Samshenebo narchenebma taras kalapotis avaraudot samudamot sheutsvala. Pirdapir daujerebelia, აქ წერია რომ დინარე ტარას UNESCO იცავს და რომ აკრძალულია აქედან ხრეშისა და ქვიშის აღებაც და ნარჩენების დაყრაც, მაგრამ ზუსტად ეს ხდება. Არადა წერია რომ არ დაანაგვიანოთო ტერიტორია, პირდაპირ დაუჯერებელია. Chinurma investițiam, Eurocavshiristvis sasurveli reformebi, mtel dasavlet Balkanetshi sheaperkha, chinetis abrishumis gzis ambitsia, qovltis aremtkhova im standardebs, romlesats Eurocavshiri itkhovs, martvis garemos datsvis kanonis uzenaesobisa da gamjrvalobis kutkhit.